ცხა გინდა? მოვიყვანო? როგორ აშვრებოდა ბეკეკა, ბებო, თხა? რა გააკეთა? ბე, ეგრე დაიძახა? კიკინობდა ბები? გაიქცა მამა თხა. თუ გეძინა შენ მაშინ? თხა. ტაში. წავიდა ტაში თხა, ბებო. მამამ დაკლა, ნოდარაყაყა მეტი ყიჭი ყიჭი განაკლა. უთხარი რატოა მამიდა რა უთხარი. ჯეტა დავკლათ? არა. არა, ცოდოა. თხა რო დაკლა მამამ? რატო დაკლა? რატო დაკალიო უთხარი მამიდა, რატოო უთხარი? რატო? იმ ბავშვსაც მიუტანებ შოკოლადას. წყალი? ხა უნდა. ეგ ლიმონადი უნდა. ლიმონადი? ჩემი ბე. ჭიჭიო ჭამო? რატო? ჭამა, მწვადი ჭამა. და თხა რაც დაკალიო საქმეს ვირჩევ. ჭამე მწვადი. ელენე, მწვადი რო ჭამე იქა თხასი იყო ბებო, თხასი. თხას მწვადები იყო. შა! რა, რატო? იო, არ წავიდეთ სახლში დედი. მოვა თემბუ ეხლა. დაურეკე. მოვდივარო? წამოვალ, წეღან დაურეკე. ყური არ გეყოფა. მოიძან საქმე. შენ რა ეს ვარ? აი მე მგონია 1150 ლარი. ლენას ხმა გესმის. ლაპარაკება. მოვიდა. ქალ, საიდან იყო ლაპარაკი? გარეთ ვიღაცა ლაპარაკობს. რა გინდა მამა? რატო? აა, ასმა თხა. ხა, რატო? ხა? არა, ქალო ლენას ხმა. აი ეს ლაპარაკი ტელეფონზე. რა თხა? სად წავიდაო უთხარი ბებო, სად არის თხაო? სად წავიდაო? მოკვდა. ხა, ახლა. ნუ ბა ხო. ჭაჭა? დაკალი. ჭაჭა? პატარა იყო და რატო დაკალი? ცოდუ არ იყო? ეხლა გოჭი დავკლათ? ხო? ჩიჩია გინდა გოჭი? გაუსწორდა. მამა დაში იყო. აა? დაშია. ა? თუნდა შენ ლაპარაკობ, მეთქი ლენა ლაპარაკობს. აი კომპიუტერს რო ისმის ხოლმე ხმა ლენა. კლავიატურაში არიან, ჩემი თვით კერძაშვილები წინ სახლს აკეთებენ, იქ მეტალო პლასმასიო, იქ ისოსიო, იქ კროშაჟიო, იქ პლაშმაიო, შეჭამები გული არა. ხო და ეხლა გარაჟის წიგანი აინტერესებს იქიდან. აი ეს ჩასვა. რკინა ისოსი დააყენეს გარეშე მეტალო.